ჩვენ ეთერში ბრუნდებით, განვაგრძობთ ჩვენ საუბარს, შემოგვიერთდა გადაცემას, შემოგვიერთდა მეორე სტუმარი, ანალიტიკოსი დავით ზარდიაშვილი. ბატონ დავით, დიდი მადლობა, რომ მონახეებდო და რომ მობრძანდით და შანხაის თანამშრომლობის ორგანიზაციის სამიძე მინდა რომ ვისაუბროთ იმ თვალსაზრისით, რომ დასავლურმა მედიამ ძალიან დიდი ყურადღება მიაქცია იმ ფაქტს, რომ ჩინეთის პირველ პირს მარჯვნივ ედგა პუტინი, მარცხნივ ჩრდილო კორეის ლიდერი და ეს აღქმული იყო ყოველ შემთხვევაში ასე გავრცელდა ინფორმაცია, ისე რომ თუ ამერიკის შეერთებული შტატები დასავლეთი განაგრძობს რაღაცა ზეწოლას ჩინეთზე, რუსეთს არ დაეხმაროს, ის დაეხმარება რუსეთს, არ დატოვებს მარტო და მეორე მხრივ ჩრდილო კორეელი ლიდერის გამოჩენა ნიშნავდა, რომ გამოიყენებს მას აი ამ დასავლეთთან დაპირისპირებაში. მე ჩვენთან არის ეს ქილიკი, რომ ვთქვათ, რუსეთი შეუდარებლად სუსტი ძალაა ჩინეთთან შედარებით და ადრე თუ გვიან ჩინეთი გადაყლაპავს რუსეთს, მაგრამ ამ ეტაპზე მოცემულობა არის ესეთი, რომ ეს სამი სახელმწიფო ინდოეთთან ერთად რაღაცად უპირისპირდება თუ მე რბილად ვიტყვი კონკურენციას უწევს დაუშვათ დასავლეთს. როგორ მოხერხდა ბატონო დავით რუსეთ დასავლეთის დაპირისპირების გადაზრდა, რუსეთ ჩინეთ ჩრდილო კორეა დასავლეთის დაპირისპირებაში გადაზრდა და სამხრეთ კავკასიას ამ შემთხვევაში რა როლი, რა ზომით ვთქვათ გამოიხატება მათი ინტერესები ამ დაპირისპირებაში დიახ ჩვენს რეგიონში როგორც პოლიგონსა და გასანაწილებელ ტერიტორიაზე. ძალიან მრავლის მომწველი შეკითხვა არის ამას მთელი რამდენიმე გადაცემა უნდა რომ ეს თემა ამოვწურო და ალბათ ვერც ამოვწურავთ. კიდევ ერთხელ მოგესალმებით აუდიტორიას მესალმებით და მადლობა. და აქ უნდა ვილაპარაკოთ არა ვთქვათ რაღაც კონკრეტულ პოლიტიკურ კონიუნქტურაზე, რომელიც ამ წუთას არის შექმნილი და ვინ იდგა სი ძინპინის მარჯვნივ და მარცხნივ, არამედ უნდა ვილაპარაკოთ იმაზე, რომ პარადიგმა იცვლება მთლიანობაში. დასავლური მედია აქცევს ამას ყურადღებას. მოდუს ვივენდი იცვლება, ანუ ესე კი იცვლება მსოფლიო წესრიგის ფუნდამენტური ორიენტირები, ხო? აბსოლუტურად სხვა მდგომარეობაში გადავდივართ, ჯერჯერობით ეს არ არის ჩამოყალიბებული და გამყარებული. მაგრამ თუ აქამდე საუბრობდით პაქს ამერიკანაზე, ანუ ამერიკულ წესრიგზე, არა, და ეს იყო ომის შემდეგ და სრულად უალტერნატივო, ეს იყო მოდუს ვივენდი სამყაროსი, მაშინდელი სამყაროსი. აი დღეს უკვე შეიძლება უკვე მოწმენი ვართ ახალი წესრიგის, რასაც უკვე პაქს ჩაინა შეიძლება დავარქოთ, ანუ ჩინური წესრიგი, ერთგვარი ორიენტალისტური წესრიგი, აი იმის დაბადების. რა თქმა უნდა, ეს ჯერ არ არის ჩამოყალიბებული, მაგრამ ჩინეთის განაცხადი ამას ნიშნავდა და ახლა ყურადღება მიაქციეს იმას, ვინ იდგა მარჯვნივ და მარცხნივ, არა, მაგრამ თავი იყო შოსის სამიძე თვითონ სი ძინპინის განცხადება, როცა ის ლაპარაკობდა გლობალური მმართველობის სისტემის რეფორმაზე, ანუ ახალ ეს არის პრაქტიკულად განაცხადი ახალი მსოფლიო წესრიგისა და ის ამბობდა, რომ ეს წესრიგი უნდა გახდეს რასაკვირველი ეკონომიკური გლობალიზმის გაგრძელება, ესე იგი გლობალიზმი არ იცვლება, ჩინური პარადიგმა ეგ არის, მოყავთ ეს უნდა იყოს ინკლუზიური, ანუ ესე იგი სარგებელი უნდა იყოს არა მხოლოდ და მხოლოდ ასე ვთქვათ წამყვანი ქვეყნებისა ექსკლუზიურად ამ შემთხვევაში როგორც იყო დასავლეთისა, რა, დასავლეთი 400 წლის განმავლობაში უწევდა მთელ მსოფლიოს ექსპლუატაციას. ეს პირდაპირ შეიძლება ითქვას უდიდესი სიმდიდრე დაგროვდა იქ და ეს იყო ასე ვთქვათ სრულად ესეთი ცენტრისკენული წესრიგი, ანუ რა, რომ კაპიტალი, ნებისმიერი კაპიტალი ეს იქნებოდა ვთქვათ მატერიალური, ხო? დოულათი, ეს იქნებოდა პოლიტიკური კაპიტალი თუ ეს იქნებოდა ასე ვთქვათ სოციალური კაპიტალი, მიუხედავად იმისა, რომ სად მოიპოვებოდა და სად იშოვებოდა, რასაკვირველია მოძრაობდა აუცილებლად ცენტრისკენ. ეს ცენტრი რამდენიმე იყო, ხო? ვთქვათ განსაკუთრებით ეს მე-20 საუკუნეში ჯერ კიდე 1815 წლიდან ნაპოლეონის ომების შემდეგ ეს იყო ასე ვთქვათ პაქს ბრიტანიკა, ანუ ბრიტანეთის იმპერიის აღზევების პერიოდი და ცენტრი იყო მაშინ ლონდონი, მსოფლიოსი და ეს ცენტრისკენული მსოფლიო წესრიგი ასე გამოიყურებოდა, რომ ყველა სიმდიდრე მოძრაობდა იქითკენ, ყველა სარგებელი მოკლედ რო ვთქვა და ყველა კაპიტალი შემდეგ უკვე მე-20 საუკუნეში მას შემდეგ რაც ბრიტანეთის იმპერია ჭრილში გადა
გადავიდა, უკვე პაქს ამერიკანა იყო და ესეც ცენტრისკენული, ანუ ყველა გზა მიდიოდა ვაშინგტონში, არა, როგორც თავის დროზე, ესე იგი არქეტიპი ამისი ამ მსოფლიო წესრიგის არის რასაკვირველია ძველი რომი, ხო, იქიდან მოდის ეს ანტიკური ეპოქიდან, რომაული ეპოქიდან და ნუ ცნობილი გამოთქმა სენტენცია ასეთი ყველა გზა რომში მიდის, ანუ ეს სწორედ ამ პრინციპს ასახავს და ჩინეთი გამოდის ამის საპირისპირო იდეით, ანუ ესე იგი ყველა გზა პეკინში კი არ მიდის, ანუ ყველა გზა პეკინიდან მოდის, ანუ ესე იგი ეს ცენტრი კი არ არის, ცენტრისკენული კი არ არის, ცენტრიდანული მსოფლიო წესრიგი, ანუ რა იდეით გამოდის, რომ ეს იქნება რასაკვირველია გლობალიზაცია, ანუ მსოფლიოს ინტეგრაცია გაგრძელდება, ეკონომიკური კავშირები კიდევ უფრო განვითარდება და უფრო გართულდება კიდეც გარკვეულწილად, მაგრამ ეს არ იქნება ის, რომ მოძრაობა იქნება, ასე ვთქვათ, იმპულსი, ან ძალაუფლების ნება წამოვა ცენტრიდან, ხოლო ყველა სარგებელი დაბრუნდება ცენტრში და იქიდან გადანაწილდება. როგორც ეს ხდებოდა მაგალითად პაქს ამერიკანას დროს, ანუ რა ხდებოდა, რომ ყველაფერი, ყველა კაპიტალი თავს იყრიდა შეერთებულ შტატებში და იქიდან გადანაწილდებოდა ხოლმე მთელ მსოფლიოში და ჩვენ ვიყავით ამ სისტემის ნაწილი, ხო, საქართველო. მოდუს ვივენდი ასე იყო, რომ ყველა სიკეთე, რაც შეიძლებოდა მიიღო ამ იმ ქვეყანას, რასაკვირველია განსაკუთრებით პატარა ქვეყნებს, ეს რასაკვირველია უნდა ყოფილიყო ცენტრიდან წამოსული. მაგრამ ეს რომ მოხდარიყო, ჯერ ცენტრში უნდა შეგროვილიყო ეს, რა. და ეს იცვლება, ანუ ესე იგი ეს ცენტრიდანული ორიენტალისტური მსოფლიო წესრიგის, ასე ვთქვათ, აჩრდილი დადის დღეს დედამიწაზე, ეს ცნობილი კომუნისტური მანიფესტოს პერიფრაზი რო გავაკეთოთ, რომ აჩრდილი დადის ევროპაში, ეს ხდება ახლა, აი ამას ხედავთ და როცა სი ძინპინი ლაპარაკობს გლობალური მართლობის სისტემის, ასე ვთქვათ, ცვლილებებზე, რომლის მთავარი კატალიზატორი უნდა გახდეს ეს შტო, ანუ შანხაის თანამშრომლობის ორგანიზაცია, ბუნებრივია ეს გულისხმობს, რომ პაქს ამერიკანას უნდა დასრულდა ეს უბრალოდ. ჩვენ ახლა ხატოვნად რო ვთქვათ, უყურებთ ვითარებას, როცა ეს პაქს ამერიკანა გარდაიცვალა და რაღაც ერთგვარად პანაშვიდი აქვთ და გარშემო წრეებს უთხოვენ, რაღაც ეს შტაბ-შტილება რჩებოდა დღე-დღეზე დამარხავენ. მაგრამ ვიღაც ხო არ შეიძლება ამას წააკვდეს და რაღაცა შეიძლება იყოს ჩვენდი ახლა ამ საფრთხეზე რომ ვისაუბროთ. ჩვენ ამ სასაყდომთა ხო და ეს ასეთი ვითარება, ეს რა თქმა უნდა არის ძალიან ესეთი მძიმე პროცესი, როცა ეს პარადიგმა იცვლება, მოდუს ვივენდი იცვლება, ანუ სამყაროს წესრიგი აბსოლუტურად განსხვავებული ხდება და აი ეს კარგად გამოჩნდა, თუნდაც აი ანკორიჯის შეხვედრის შემდეგ, როცა პუტინი და ტრამპი შეხვდნენ ერთმანეთს, მომდევნო დღეს იყო, ასე ვთქვათ, ევროპელების ვიზიტი, ევროპელი ლიდერების ვიზიტი ვაშინგტონში, თითქოს უნდა გადაეწყვიტათ ეს უკრაინის ომის დასრულების საკითხი, ცხადია, არანაირი გადაწყვეტილება იქ არ იქნა მიღებული და კიდევ უარესიც ხო მოხდა ისე, რომ ეს გადაწყვეტილების მიღება პრაქტიკულად შეუძლებლად გამოიყურება დღეს, იმიტომ რომ ვერასდროს ვერ შეტაკდებიან, ასე ვთქვათ, ევროპელები და შეერთებული შტატები რუსეთთან დამოკიდებულების თვალსაზრისით, რადგან შეერთებული შტატები და რუსეთი ახლა ეშურებიან, რომ იქნებ მიაღწიონ რაღაც სეპარატულ ზავს, გამოვიდნენ ამ დაპირისპირებიდან, რაც დღემდე გრძელდება და პრაქტიკულად ევროპა მარტო შეატოვონ ამ რუსეთსა რა, რომლის ვთქვათ, რომელთანაც წინააღმდეგობის, ასე ვთქვათ, რესურსი ევროპას აქვს თუ არა აქვს, მე ვერ ვიტყოდი, რომ არა აქვს, მაგრამ ნუ ძალიან სათუო საკითხია, ამ შემთხვევაში რა იქნება და რა თქმა უნდა, უკრაინაც ამის ნაწილია, უკრაინა არის, ასე ვთქვათ, პოლიგონი, სადაც ეს დაპირისპირება მიმდინარეობს, მაგრამ ფაქტი არის ერთი, რომ აი აქამდე თუ ყველა გზა ვაშინგტონში მიდიოდა, ახლა აღმოჩნდა, რომ ეს გზა უკვე აღარსად აღარ მიდის, არა? ეს არის რასაკვირველია ნატოს ძალიან სამარცხვინო მარცხი, კატასტროფული მარცხი, რატომ? იმიტომ რომ ნატო დეგრადირდა მსურველთა კოალიციად, არა? ეს კომიკურია. ეს სხვათა შორის ცოტა უცნაური სახელწოდებაა, რომ მსურველთა კოალიცია. იმიტომ რომ ესე იგი ნატო რუსეთთან ომში ვერ ჩაერთვება და არ ჩაერთვება,
ვერ ჩაერთვება, იმიტომ რომ რას ეკუთვნის. ეს ომის მსურველნი არიან, ნეტა თუ მშვიდობის მსურველნი. ხო და გავგებარე ხა ესე იგი და ამიტომ მოხდა დეგრადაცია სასაცილოა, ხო? ესე იგი თუ აი ნახეთ, წარმოიდგინეთ თუ შენ ომი გსურს და ამის მსურველთა კოალიცია, ну რას ეკუთვნის ეს ბოროტებაა და საშინელებაა რა, ომი გინდოდეს თავისთავად, როცა ამის საფუძველი არ არის და მეორე მხრივ ესე იგი თუ ომი აუცილებელია, ესე იგი იმისათვის რომ რაღაცა დაიცვარისთვისაც შენ ხარ შექმნილი და არსებობა რა, მაშინ ესე იგი აქ სურვილზე ეს აღარ არის, ომი ხო არ არის გინდა არ გინდაზე რა, სურვილზე არ არის ეს ამბავი. თუ ეს შენ გსურს, მაშინ აქ რაღაცა უცნაურ ბოროტებასთან გვაქვს საქმე და თუ აუცილებელია და არ ომობ, ეს კიდევ უარეს შეიძლება აღმოჩნდეს და ამიტომ ესე იგი ის ორგანიზაცია ხო, რომელიც იყო მსოფლიო წესრიგის მთავარი ძალისმიერი გარანტი არა, სამხედრო პოლიტიკური ბლოკი, რომელსაც მთელი დედამიწა არა, ის უზრუნველყოფდა წესრიგს მსოფლიოში, ნატოზე ვსაუბრობ, გადაგვარდა, ჩამოქვიდდა, ჩამოლაბორანტდა, თუ რაც გნებავთ ის დაარქვით, მსურველთა კოალიცია. ჩამომსურველდა. ხო, რაღაცა უცნაური სახე შეიძინა, რომელსაც არავითარი ძალმოსილება არ აქვს და როგორც რამდენიმე პოლიტოლოგი ხუმრობს, ეს ვაშინგტონის შეხვედრა იყო ტრამპის შეხვედრა 7 ჯუჯასთან. ანუ ეს ლიდერები, ვინც ვაშინგტონში ჩავიდნენ, უკვე მონათლეს ჯუჯებად, გნომებად. რომელთაც არავითარი ძალმოსილება აღარ გააჩნიათ, გამოიყურებენ ძალიან უსუსურად და დაძაბუნებულად და არავითარი შედეგი მათ ძალისხმევას არ მოყვება. ეს არ არის კარგი ჩვენთვის და საერთოდ მსოფლიო ჩვენთვის კი არა, საერთოდ მსოფლიოში პოლიტიკური ძალთა ბალანსისთვის. ეს რას ეკუთვნის ეს ბალანსი იცვლება და არ არის კარგი, იმიტომ რომ ესე იგი ეს არეულობა, დიფუზია, რასაც ახლა ჩვენ უყურებთ, ესე იგი ჯერ ეს არ დაალაგებულა რა. ვითარება გვაქვს ასეთი, როცა ეს ერთი მსოფლიო წესრიგი დასრულებულად შეიძლება მივიჩნიოთ, ეს პაქს ამერიკანა აღარ არსებობს, რასაც დასავლეთში ეძახიან წესებზე დამყარებულ საერთაშორისო წესრიგს ის დაინგრა. ჩინეთი ცდილობს კონსტრუირებას რაღაც ახალი და მე გითხარით რომ ეს არის პრინციპულად ახალი სისტემა, ანუ ცენტრიდანული სისტემა. მას არ ექნება ერთი ცენტრი იმ გაგებით, როგორც ქონდა მაგალითად პაქს რომანას, ან პაქს ამერიკანას, ან პაქს ბრიტანიკას რა, ეს აბსოლუტურად სხვა სისტემა იქნება. საწყისი იქნება, სათავე იქნება რასაკვირველია ჩინეთი, ასე სურს ჩინეთს, მაგრამ ეს იქნება მრავალკვანძიანი სისტემა, მრავალი ასე ვთქვათ განზომილებით და არაერთი ცენტრით, ასეთი ვითარება არის. ნუ რო წარმოვიდგინოთ, ესე ჩინეთი თავის ექსკლუზიურ სიმძლავრეს აღწევს ინკლუზიურობაზე დაყრდნობით, ნატო პირიქით, ესე იგი ეს პაქს ამერიკანა პირიქით იყო, ხო? ანუ ეს იყო ესე იგი პირიქით შეიძლება განვიხილოთ იმ თვალსაზრისით, რომ მას მიქონდა ექსკლუზიურად ყველაფერი, რაც არის დაკავშირებული ძალმოსილებასთან, რესურსთან და ასე შემდეგ, მაგრამ ესე იგი თითქოს გადაგებდა ინკლუზიურობას, რა, ესეთი ვითარება არის, შეტრიალებული პარადოქსული მდგომარეობა და ეს კარგად გამოიხატა თუნდაც ლიბერალიზმის კრიზისში და რას გულისხმობ? ლიბერალიზმი როგორც პოლიტიკურ-ეკონომიკური სისტემაა რა, მისი მთავარი თეზისი არის თავისუფალი ბაზარია რა, ეს თავისუფალ ბაზარს აღმერთებს და ბუნებრივია, როცა ჩვენ თვალს ვადევნებთ ვითარებას, რაც დღეს არის შექმნილი ამ დასავლური ეგრეთ წოდებული სანქციების პოლიტიკებით და იგივე ტრამპის სატარიფო პოლიტიკებით, ეს ნიშნავს რეალურად თავისუფალი ბაზრის ლიკვიდაციას. და პარადოქსული ვითარებაა, როცა კვაზი კომუნისტური ჩინეთია რა, გამოდის თავისუფალი ბაზრის დამცველად, სწორედ ამ ლიბერალიზმის, რომელიც თავის დროზე სწორედ იმიტომ ჩამოყალიბდა, რომ თავისუფალი ბაზარი დაეცა მსახურალი ხელისგან გადასარჩენად. ამ თავისუფალ ბაზარს დღეს ჩინეთი იცავს. მაშინ როცა ესე იგი დასავლეთი ამას ანგრევს. თავისი ამ ასე ვთქვათ არამარტო ტარიფებით და ვთქვათ გზების ასე ვთქვათ ბლოკირებით, არამედ ამ მილიტარისტული ასე ვთქვათ
განწყობებით, რომ ომი გარდაუვალია და ესე იგი უსაფრთხოებას უნდა შეეწიროს ნებისმიერი ეკონომიკური პროექტი, ასე ვთქვათ, ასეთი არის. და ბუნებრივია, ესე იგი ამ მდგომარეობაში უზარმაზარი რისკები არსებობს, პირველ რიგში ისეთი სახელმწიფოებისთვის, რომლებიც ამინს ვერ შექმნიან და ვერ შეცვლიან, ხო, ესე იგი modus vivendi ვერ შეცვლიან და მათი modus operandi არის ერთადერთი ადაპტაცია, ესე იგი რამენაირად შეგუება ამ ძალიან ცვალებად მდგომარეობასთან და თავის დაცვა როგორმე ამ ქარტეხილებში, რაც მოსალოდნელია კიდე, იმიტომ რომ რასაკვირველია ეს ყოველთვის როცა ხდება ასეთი სერიოზული ცვლილებები, რა, ასეთი ეპოქალური ცვლილებები ეს ხდება როგორც წესი მსოფლიო ომების ხარჯზე ვითარებაში არა და ეს არის უზარმაზარი კატაკლიზმები პირველად ეს შეიძლება თანამედროვე სისტემა საერთაშორისო სისტემა არა ასეც ვესტფალიის სისტემასაც ეძახიან შემდეგ რამდენიმე მოდიფიკაცია იყო ამისი ჩამოყალიბდა 30 წლიანი ომის პირობებში 1618-1658 წლებში და მან პრაქტიკულად ჩამოწერა მანამდე არსებული საერთაშორისო წესრიგი. რა საერთაშორისო წესრიგი მაშინ ემყარებოდა ევროპულ მონარქიებს, სუზერენებს და რა ერის სახელმწიფოს სუვერენიტეტებს. და მოხდა ისე, რომ ეს ძველი სუბიექტები ჩამოიწერნენ ამ ომის დროს, 30 წლიანი ომის დროს და შემდეგ ეს ვესტფალიის ზავი ამაში მდგომარეობს, რომ ასპარეზზე გამოვიდნენ სრულიად ახალი სუბიექტები. იმის მერე 400 წელი ესე იგი ეს საერთაშორისო სამართლის პრინციპები პრაქტიკულად მოდიფიცირდება, მაგრამ რამდენიმე ფუნდამენტურ პრინციპზე დგას. ერთ-ერთი ყველაზე მთავარი არის რასაკვირველია თანასწორობის, ესე იგი სუვერენული თანასწორობის პრინციპი, ანუ ის რომ სახელმწიფოები თანასწორი იურიდიულად პრაქტიკულად როგორ არის სხვა საქმეა, მაგრამ სამართლებრივად იდეაში არიან თანასწორი სუვერენული სუბიექტები. ეს ნიშნავს იმას, რომ იგრძელება სახელმწიფო საშინაო საქმეებში ჩარევა. ეს ნიშნავს ეს უკვე სხვათა შორის მე რაღაცნაირად ზღაპრები მგონია იმ თვალსაზრისით განხორციელების თვალსაზრისით სამართლებრივ სფეროში მესმის ანუ უკვე ეს აღარ მუშაობს თქვენი მედი გაქვთ რომ ამ ტიპის ურთიერთობები ისევ იმუშავებს არა ეს აღარ მუშაობს რასაკვირველია ახლა ყოველთვის მუშაობს ახლა რა თქმა უნდა ესე იგი აქ ცნობილი გამოთქმა იგიც რომაელებს რომ დავისესხოთ ასეა რომ ძალა სამართლის გარეშე საშინელებაა მაგრამ სამართლის ძალის გარეშე სასაცილოა და სამართალი მუშაობს მაშინ როცა ეს გარანტირებულია გარკვეული ასე ვთქვათ ძალით არა ბოლო იმპერატივი არსებობს ესე იგი სამართლებრივიც და ასე ვთქვათ ძალისმიერიც არა არსებობს ძალა რომელსაც უბრალოდ ვერ დაძლევ და აქედან გამომდინარე შენ გინდა არ გინდა ამ სამართალს უნდა დაემორჩილო ეს არის ხო და აი სამართლის პრინციპები თავისთავად არის მნიშვნელოვანი არა იმიტომ რომ მას ძალა უდგას უკან არამედ თავისთავადაც მნიშვნელოვანი აი ეს იყო ვესტფალიის სისტემა რომელიც 400 წელი იმუშავა მაგრამ დღეს ეს დაირღვა რატო დაირღვა იმიტომ რომ დიდი ალბათობით ხდება კიდევ ახალი სუბიექტების გამოსვლა ასე ვთქვათ ასპარეზზე და შესაძლებელია მოხდეს ის რომ ჩვენ ვიხილოთ ამ ვესტფალიის სისტემის ჩამოწერა და მე გულისხმობ ახალ სუბიექტებს რომლებიც აღარ არიან ერის სახელმწიფოები არამედ ესენი არიან დიდი კორპორაციები, მეგა კორპორაციები, რომლებიც სარგებლობენ და იყენებენ სულად აბსოლუტურად განსხვავებულ ინსტრუმენტებს, ახალ ტექნოლოგიებს, მათ შორის ხელოვნურ ინტელექტს და თქვენ თუ დააკვირდებით ახლა, ნუ ChatGPT არა, მეხუთე ვერსია არის, ახლა მოქმედ გაშვებულია, ხო? რომ ისეც აქვს ჩამოტვირთული ეს კომპიუტერში თავის гаджеტში ყველა შენიშნავდა რომ ეს გაცილებით უფრო მძლავრია და ვინც ასე ვთქვათ სარგებლობს ამ სერვისით რა რაც ChatGPT არის ღია სერვისია საყოველთაოდ ხელმისაწვდომია მიხვდება რომ უზარმაზარ დამოკიდებულებასაც ჩნდება ერთგვარი ასე ვთქვათ ახალი ობიექტურობა ესე იგი თუ რამე გაინტერესებს და გინდა გაიგო რა არის სიმართლე რა ვთქვათ
რაღაც ესეთი ძალიან სწრაფად ხდება ეს ვთქვათ ამ ძალიან მალე კი აი მე ინფორმაციის აი რაღაცების ტექნიკური რაღაცების გარკვევისთვის ვიყენებ ვიდრე მე ვეძებო იქ YouTube-ზე. კი, რასაკვირველია, მაგრამ აქ შეიძლება ესე აქ განსჯაში შესვლა მასთან ნებისმიერ თემის განხილვა. ამას თავს არა, მე ამას არ ვაკეთებ. ასე ჯერჯერობით მაგ ეტაპამდე არ მივსულვარ. არა, ეგრე იყო, მაგრამ ეს აუცილებლად შეუქცევადი ტენდენციაა, ხო? და ესე კი რამხელა გავლენაა რა და თქვენ წარმოიდგინეთ რომ ეს კარგი ეს ChatGPT და ეს შეიძლება ასე ვთქვათ ცოტა ესე შევხედოთ, მაგრამ აქ არსებობენ ესე კი არსებობს სასიცოცხლო ეკონომიკური ინტერესები, რომელთა განხორციელება ამ დიდი შესაძლებელია მარტივად თვინების გამორიცხვა. ხო და კი და ამ დიდი ასე ვთქვათ ციფრული პლატფორმების გარეშე უკვე შეუძლებელი ხდება, წარმოუდგენელი ხდება. ლაპარაკი არის ტოკენიზაციაზე, ლაპარაკი არის უკვე კრიპტოვალუტაზე, ლაპარაკი არის ციფრულ ფულზე, ну უამრავი მექანიზმი არის, რომელიც გულისხმობს, რომ სრულად ახალი სუბიექტები არიან რეალური მმართველები. აი ახლა როცა ლაპარაკობენ მაგალითად შევცვალოთ წავიდეთ BlackRock-ზე არა, სიტყვას. მე შემიძლია გითხრათ, რომ BlackRock-ს გაცილებით დიდი გავლენა აქვს დღეს გეოპოლიტიკაში და ზოგადად. არა მარტო პოლიტიკაში, ეკონომიკურ პროცესებში, სოციალურ პროცესებში, ვიდრე ნატოს ერთად აღებულს და შეიძლება ჩინეთსაც უწევდეს კონკურენციას. აი ეს ვითარება, ეს დაახლოებით ის არის. მე როგორც ვესტფალიის დროს იყო, ხო? აი იარაღის გარეშე ეს სულ მაინტერესებდა. აი თქვათ ჩვენთან ძალა და ძლიერება განისაზღვრება შეიარაღებით, აი ბირთვული ტრიადა. შეიარაღებაც ხო, აი მაგას ვამბობ, ძალიან საინტერესოა, ხო? გარედან ეს ესეა შეფუთული, აი მას ბირთვული ტრიადა ყავს, ის ამდენით უსწრებს ბირთვული ტრიადით უპირატესი, არ არის უპირატესი და ამ დროს არის კორპორაციები, არ მგონია მათ ახლა ბირთვული ტრიადა ჰქონდეთ, ხო? ან ბალისტიკური რაკეტები და რაღაცა ზებგერითი რაღაცა, წყალქვეშა დრონები, წყალზე და დრონები, რა ვიცი, დრონების მთელი არმადა. აბა რა აძლევს მათ აი ამ დიდი ზემოქმედებას, რატომ არიან ისინი უძლეველები, როცა სამხედრო ძალის კომპონენტი. ესე იგი, უწინარეს ყოვლისა ინფორმაცია და ამ ინფორმაციის მეშვეობით ყველა რესურსის კონტროლი, მათ შორის თუნდაც იმ რესურსისა, რაც ტრიადების არა. რაც არის დაკავშირებული ამ სახელმწიფო ძალმოსილებასთან, არა? ახლა სულად მარტივად რომ წარმოიდგინოთ, მაგალითად Starlink-ი, ხო, ეს რომელსაც უკრაინა იყენებს ომში ძალიან ინტენსიურად, ეს არ მარიონეტად აქცევს ამჯერად. ეს არის მასკის, ასე ვთქვათ, პროდუქტია რა, აბსოლუტურად კერძო ბიზნესის პროდუქტია. მასკი ერთ-ერთი მეგაკორპორაციაა, ხო, რომ წარმოიდგინოთ ესე, რომელიც ძალიან ექსცენტრულია და ცოტა ასე ვთქვათ, ალტრუისტული იდეებიც აქვს, ზოგადად საკაცობრიოდაც ცდილობს, რომ ესე იგი თან აფიშირებს ამ იდეებს არა, მაგრამ არსებობენ ასე ვთქვათ ისეთი მეგაკორპორაციები, რომლებიც ამას თავის იდეებს არ აფიშირებენ და არსებობენ უძველესი ოჯახები, რომლებიც ჯერ კიდევ ძველი რომის დროიდან მოდიან, რომლებიც კვლავაც ინარჩუნებენ უზარმაზარ გავლენას ნებისმიერ სფეროში და მათ შორის პირველ რიგში ეს არის დაკავშირებული ძალაუფლების მთავარ ატრიბუტებთან არა, ეს არის ვთქვათ ძალისმიერი სტრუქტურები, ეს არის ფული, რიგში ფინანსები, რაც არის ზემძლავრი იარაღი არა ბატონობის და არა მარტო და ამ თვალსაზრისით რასაკვირველია ჩვენ არა გვაქვს ინსაიდერული ინფორმაცია, რომ ძალთა რეალური განლაგება რაც სინამდვილეში ხდება ამ სახელმწიფოების მიღმა ვიცოდეთ, მაგრამ თვალსაჩინოდ რაც ხდება, ეს კი ხილულად, ცხადად რაც ხდება, ესე ფარულად რაც ხდება, ეს ჩვენ არ შეგვიძლია დაბეჭდებით ვამტკიცოთ, რომ ინფორმაცია არ გვაქვს და რაც ხდება ცხადად, ეს არის, რომ ესე იგი იბადება, ესე დაბადება ხდება ახსნილად ახალი წესრიგის და მას დიდი ალბათობით ეს ორიენტალისტური, ანუ აღმოსავლური წესრიგი იქნება და მას შეიძლება უწოდოთ Pax China, ანუ ესე იგი ჩინური წესრიგი, არა? ჩინური სამყარო. თუ გინდათ ასე დავარქვათ და ეს დგას სხვათა შორის ძალიან დიდ ჩინურ უნიკალურ და უნივერსალურ გამოცდილებაზე,
რატომღაც არავის არ ახსოვს, რომ ჩინეთის ცივილიზაცია სულ მცირე 5000 წლისაა. უბრალოდ 5000 წლის წინ დაიწყეს მათ მთავარი წიგნის, რომელსაც ქვია ცვლილებათა წიგნი წერა. ეს უკავშირდება ძალიან ვთქვათ ლეგენდარულ იმპერატორს ფუსის და ის რას ამბობს, რა არის ჩინური სიბრძნე, რომ ცვლილებები გარდაუვალია და სამყაროს მუდმივობა იმაში მდგომარეობს, რომ სულ იცვლება. და სიბრძნე იმაშია, რომ შენ ამ ცვლილებების ასე ვთქვათ შინაარსის გაგება მოახერხო და ადაპტირდე, ანუ ესე იგი შეეგუო მათ და გამოიყენო ისინი საკუთარი სარგებლიანობისთვის, არა დაახლოებით ასეა ჩინური სიბრძნის მიხედვით. მათ სულ 64 მდგომარეობა აქვს აღწერილი ამ ცვლილებათა წიგნში, ეგრეთ წოდებულ ჰექსაგრამებს ეძახიან 6. ხო და აქეთ რო დავბრუნდეთ თუ შეიძლება ძალიან საინტერესო. ხო, ძალიან რთული ისა. მე ის თქვა მინდა, რომ ესე იგი ჩინური გამოცდილება უნიკალურია. მესმის ანუ ჩინეთს აქვს ეს პოტენციალი და ეს სამხედრო პოტენციალიც რომ შევხედე ხა არ ვიცი ის რამდენად შეესაბამება ნათქვამი რეალობას ნუ რაოდენობა გასაგებია რომ ბევრნი არიან საკმაოდ ეს საშიში არ არის საშიშიც არის რასაც ტექნოლოგიური გარღვევებიც ნებისმიერი ცვლილება ChatGPT-ის ხვისი ანუ ის ტოლს არ უდებს აი მხოლოდ ინტელექტის შექმნაში აი მოდით ისე ჩინური სიბრძნის გამოცდილებიდან ვისარგებლოთ და ვთქვათ ეს რომ ნებისმიერი ცვლილება ერთდროულად არის შესაძლებლობა და საფრთხე გააჩნია ესე კი ის კი არ არის მნიშვნელოვანი ესე კი აი ეს გარეგანი ცვლილება რა ზემოქმედებას მოახდენს შენზე არამედ შენი ადაპტაციის უნარი არის როგორ შეძლებ ამ ვითარების გამოყენებას შეცვლას და მორგებას და ასე ვთქვათ სარგებლიანად გამოყენებას აი მაგალითად რო წარმოვიდგინოთ რა თავის დროზე ჩინეთის ეკონომიკური ბუმია სამრეწველო ბუმია სავაჭრო ეკონომიკური დაწინაურება ძალიან სწრაფი ტემპით არა სულ რაღაც 20-25 წლის წინ ჩინეთი ყველა მიმართულებით ჩამორჩენილი ქვეყანა იყო და ну практикულად ის ნეოლიბერალურმა წესრიგმა გაწირა ну რეალურად იაფი მუშახელი უნდა ყოფილიყო ის და ბუნებრივია ასე ვთქვათ სამრეწველო პოლიგონი სადაც წარმოება იქნებოდა და ძალიან იაფი ასე ვთქვათ დანახარჯებით მოხდებოდა ეს ყველაფერი და ცხადია ჩინეთი თავს ვერ დააღწევდა ამ ჩამორჩენილობას და დარჩებოდა თქვა ნახევრად კოლონიურ ნეოკოლონიალურ მდგომარეობაში მაგრამ ეს ხო ჩანაფიქრია ეხლა მეჭი ხო არავის არ ეპარება რომ დასავლურმა ინვესტიციებმა აი თუნდაც მაშინ როცა თუ გახსოვთ ეს სიმბოლურად იყო როცა ჰონკონგის ინტეგრაცია მოხდა ჩინეთში არა ჰონკონგი ეს დასავლური მოდელია ჩინეთი უკვე აღარ იყო მთლად კომუნისტური ქვეყანა დენ სიაოპინის რეფორმების შემდეგ ის კვაზი კომუნისტური სისტემა გახდა და რატო იმიტომ რომ კაპიტალიზმიდან აიღო მთავარი ანუ მოგების დათვლა წინასწარი გათვლა ანუ ესე კაპიტალიზმი რითია ამას მაქს ვებერი ამბობდა ჯერ კიდე რომ ეს მარტო მოგებაზე ორიენტირებულობა კი არ არის არამედ რაციონალური ორიენტირებულობაა ანუ ეს არის მიზანმიმართული რაციონალური ქცევა ისეთი რომელიც მოგებას მოიტანს და ეს დენ სიაოპინის რეფორმება ჩინეთში ეს სისტემა ჩამოაყალიბა და თან ეს იყო ასე ვთქვათ ცენტრალიზებული სახელმწიფო ხისტი და შედეგებზე რო ვილაპარაკ აი ჩვენზე როგორ აისახება ეს რა ბენეფიტს მოუტანს აი ამ დაპირისპირებაში როგორ დაალაგებს სიტუაციას და ჩინეთის ამ შემთხვევაში ტექნოლოგიური უპირატესობაც და ეს სამხედრო უპირატესობა უფრო უარეს უბედურებისკენ ხო არ მიგვიყვანს თუ საპირწონე ძალა არ იქნება არ ვიცი ესე საპირწონე ძალა ახლა ნახეთ რა არის იგივე შანხაის ორგანიზაციის სტრუქტურას რო დაუკვირდეთ და ჩინეთი ამას არაერთხელ აცხადებს ისე იგივეს გავიმეორებ მისი მთავარი თეზა პარადიგმა არის ის რომ ეს უნდა იყოს ინკლუზიური არა ექსკლუზიური არა ინკლუზიური ნატო არის თქვა უსაფრთხოების ექსკლუზიური კლუბი აი ნახეთ შეხედეთ რა ვინც ნატოშია გაერთიანებული ის აბსოლუტურად დაცულია და ეს ხდება სხვათა ხარჯზეა რა სხვათა საფრთხეების ხარჯზე ჩინეთი ამბობს რომ შანხაის ორგანიზაცია შებრუნებული სტრუქტურაა
თუნდაც იქიდან ჩანს ეს რომ მისი წევრები არიან ერთმანეთის მტრები ჩინეთი და ინდოეთი და პაკისტანი არა და წარმოიდგინეთ რომ ეს მტრები არიან ერთ ორგანიზაციაში და ჩინეთი ამბობს ეს სამხედრო ბლოკი კი არ არის სამხედრო პოლიტიკური ბლოკი კი არ არის რომელიც ვინმეს წინააღმდეგ არის ეხლა მნიშვნელობა არ აქვს რას დაარქმევს თავდაცვითია თუ თავდასხმითია რა ეხლა ნატო თავიდან თავდაცვითი ბლოკი იყო და საბჭოთა კავშირის და ვარშავის პაქტის წინააღმდეგ იყო ხო მიმართული მაგრამ მისი მთავარი ასე ვთქვათ ონტოლოგია იყო ის რომ ის იყო საწინააღმდეგო რაღაცის სამხედრო პოლიტიკური ბლოკი იყო რა რაღაცის საპირისპიროდ შეიქმნა და ჩინეთი იძახის რომ ეს ახალი მსოფლიო წესრიგი და ეს ასე ვთქვათ ეს თანამშრომლობა არ იქნება მიმართული ვინმეს წინააღმდეგ. ის ესე იგი რითი ცდილობს, იცი, უპირატესობის მოპოვებას და ასე აი თავის ექსკლუზიური ძალაუფლების მოპოვებას, რომ ის იქნება საწყისი. ამ ახალი მსოფლიო წესრიგის იქნება ამაში ექსკლუზიური, იმიტომ რომ პეკინს ვერაფერი ვერ შეცვლის, ყველა გზა პეკინიდან მოდის, მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ ის იქნება, ასე ვთქვათ, ცენტრი მთელი სამყაროში. ამ სამყაროს მრავალი ცენტრი ექნება, მრავალი კვანძი უფრო სწორედ და ყველას ექნება თავისი როლი, ფუნქცია და თავისი დანიშნულება და იქნება რთული სისტემა, სადაც ყველა ინკლუზიურად გააგრძელებს, ასე ვთქვათ, ერთი საერთო ცივილიზაციისთვის, ასე მსოფლიო ცივილიზაცია ქვია მოღვაწეობას ესეთი არის და ჩვენ რა როლი გვაქვს აქ ჩვენ რაღაც ფუნქცია გვაკისრია აქ ხო ესე იგი პირველ რიგში ეს რასაკვირველია არის დერეფნის და ხიდის უბრალოდ ეს ხიდის ფუნქცია დერეფნის უფრო სხვა მნიშვნელობა აქვს მაგრამ ეს არის ხიდი ეს არის ცივილიზაციათა შორის ხიდი საქართველოს ჩამკეტი ქვეყანა რომელიც დასავლეთ აღმოსავლეთთან აკავშირებს და ასევე რაც არანაკლებ მნიშვნელოვანია სამხრეთ ჩრდილოეთთან აკავშირებს ჩვენი დანიშნულება რა არის რომ ესე იგი უზრუნო იყო ამ სივრცეში სტაბილურობა რათა ეს ხიდი მუშაობდეს და სტაბილურობა და წესრიგი და სამართლიანობა იყოს და ამას უნდა ემყარებოდეს ჩვენი საშინაოც და საგარეო პოლიტიკაც რა რომ დაცული იყოს ეს ასე ვთქვათ მრავალმხრივი და ორმხრივი მოძრაობებისთვის ეს ტერიტორია ყველა შეუძლია აქ სარგებელი ნახოს რასაკვირველია მაგრამ აუცილებლად უნდა დაიცვას წესები რაც ამ ქვეყანაში არის დადგენილი და ბუნებრივია იმ წესრიგის ფარგლებში უნდა მოხდეს ეს რაც საქართველოს სუვერენული ასე ვთქვათ უფლებებია რა ესე იგი ჩვენ სუვერენიტეტს ვერავითარ შემთხვევაში ფსონად ვერ ჩამოვალთ ვერც ერთ მხარეს და ვერც მეორე მხარეს ჩვენი ასე ვთქვათ სტრატეგია რა შემდგომარეობს საკუთარ ქვეყანას ჩვენ ვერც ჩინეთის მხარეს დავდებთ ფსონად და ვერც შეერთებული შტატების და რუსეთს ხო ლაპარაკი არ არის ნუ გასაგები. აი დაახლოებით ეს არის და ნახოთ რაიმეს ასე ვთქვათ წინასწარ თქმა მე უბრალოდ შევეცადე რომ მე როგორც ხედავ ზოგადად კიდევ სურათი დაგიხატეთ. აი ამ ვთქვათ შანხაის ორგანიზაციას და ჩინეთში მოხდენილ ასე ვთქვათ გრანდიოზულ დემონსტრაციას ეს დემონსტრაცია იყო ჩინეთის ძლევამოსილების და მასთან ერთად ესე იგი რა თქმა უნდა ჩინეთმა შეკრიბა ეს გლობალური სამხრეთის ქვეყნები და ეგეც არ არის შემთხვევითი რომ მარჯვნივ პუტინი ედგარ და მარცხნივ კიმ ჩენინი თუმცა ეძახიან რომ კიმ ჩენინის დას უფრო დიდი ძალაუფლება აქვს ვიდრე თვითონ ნუ ვიგულისხმობთ ის წარმომადგენელი ბატონო დავით ძალიან დიდი მადლობა მადლობა თქვენ ძალიან დიდი მადლობა ჩვენს მაყურებელს ჩვენებთან მშვიდობები და შევხვდებით მომავალ ხუთშაბათს 14 საათზე ნახვამდის